ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ვარლამ ციგლაურთან ერთად. კილამშვიდობისა გიყვებით ახალ ამბებს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საერთაშორისო საზოგადოება მოსკოვს აფრთხილებს, რომ ძვირად დაუჯდება უკრაინაში საომარი მოქმედებები. მოსკოვი კი გარანტიებს ითხოვს ნატოს გაფართოების შეწყვეტაზე. თემის დეტალები ქრონიკაში 11-ზე. Როგორია 11 დეკემბრის COVID სტატისტიკა ვრცლად რამდენიმე წუთში. ნატო პარტნიორებთან ურთიერთობებს კლავაც გააღრმავებს და ამას ხელს რუსეთი ვერ შეუშლის. საერთაშორისო საზოგადოება მოსკოვს აფრთხილებს, რომ ძვირად დაუჯდება უკრაინაში საომარი მოქმედებები. მოსკოვი კი გარანტიებს ითხოვს ნატოს გაფართოების შეწყვეტაზე. რუსეთი ნატოს მოუწოდებს გაუქმოს 2008 წლის ვალდებულება უკრაინისა და საქართველოს წინაშე, რომ ისინი ალიანსის წევრები გახდებიან და არ განათავსო შეიარაღება რუსეთის მოსაზღვრე ქვეყნებში, რომელმაც საფრთხე შეიძლება შეუქმნას მის უსაფრთხოებას. ნატოს გენერალურმა მდივანმა განცხადება გვიან ღამით ბრიუსელში გერმანიის კანცლერთან ერთად გააკეთა. თემის დეტალები თქეთევან კარდავა გვერდება პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით, 2008 წლის განცხადება პირობა, რომელიც მისცეს უკრაინას და საქართველოს ალიანსის წევრმა ქვეყნებმა, რომ ეს ორი ასპირანტი ქვეყანა აუცილებლად გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი, აღიზიანებს რუსეთს და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში არაერთი განცხადება მოვისმინეთ მოსკოვიდან და უკვე კულმინაცია იყო რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება, სადაც მოუწოდებენ, რომ უკან წაიღონ ეს გადაწყვეტილება წევრმა ქვეყნებმა მოკავშირებმა, ანუ გააუქმონ ის პირობა, რომელიც მისცეს საქართველოს და უკრაინას და დაუბრუნდნენ 2007 წლის რეალობას. ეს მოწოდება, ეს გარანტიების მიცემა და ზოგადად ულტიმატუმები მოსკოვიდან ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. ამაზე არაერთხელ გაკეთებულა განცხადება და გვიან ღამით ნატოს გენერალურმა მდივანმა კიდევ ერთხელ უპასუხა მოსკოვს, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი არის ერთგული იმ პირობის, რომელსაც აძლევს პარტნიორებს და არა მარტო პირობის, არამედ ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ურთიერთობები გააღრმავოს, ეს სახელმწიფოები გახდნენ მომავალში ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრები და ამ გზაზე დაეხმაროს მათ. უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი არის პრიორიტეტი ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის და გააკეთებს მაქსიმუმს იმისათვის, რომ ის დაიცვას. Supporter of the Transatlantic Alliance. ნატოს პოზიცია უკრაინასთან ურთიერთობაში უცვლელია. ფუნდამენტური პრინციპია, რომ ყველა ქვეყანას აქვს უფლება აერჩიოს თავისი კურსი. ეს გაწერილია მრავალ დოკუმენტსა და შეთანხმებაში, რომელთა ხელმომწერი არის რუსეთიც. მათ შორის პელენსკის დასკვნით აქტში, პარიზის ქარტიაში და მრავალ სხვა დოკუმენტში, სადაც მკაფიოდ ნათქვამია, რომ ყველა დამოუკიდებელ სუვერენულ ქვეყანას აქვს უფლება აერჩიოს საკუთარი კურსი, მათ შორის ის, თუ რა ტიპის უსაფრთხოების შეთანხმებაში სურს მონაწილეობა. ნატოს ურთიერთობები უკრაინასთან გადასაწყვეტია მხოლოდ ალიანსის 30 მოკავშირისა და უკრაინის მიერ და არავის სხვის მიერ. ჩვენთვის მიუღებელია, რომ რუსეთი ცდილობს აღადგინოს სისტემა, სადაც რუსეთის მსგავს დიდ სახელმწიფოებს აქვთ გავლენის სფეროები, სადაც მათ შეუძლია გააკონტროლოს და გადაწყვიტოს, თუ რისი გაკეთება შეუძლიათ სხვა წევრებს. ჩვენ ვაპირებთ, რომ დავსხდეთ რუსეთთან და ვისაუბროთ, მაგრამ არ წავალთ კომპრომისზე, რაც ევროპაში ქვეყნების მიერ საკუთარი გზის არჩევას ეხება. Transatlantic partnership and NATO are NATO და ტრანსატლანტიკური პარტნიორობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი უსაფრთხოებისთვის. როგორ უზრუნველყოთ უკრაინის უსაფრთხოება დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა. საზღვრებს არ ემუქრებოდეს საფრთხე და ევროპის ქვეყნების მოსახლეობას ჰქონდეს იმედი იმისა, რაზეც შევთანხმდით, რომ საზღვრების ცვლილება არ მოხდება და არ განხორციელდება აგრესიული ქმედებები სხვა ქვეყნების წინააღმდეგ. ჩვენი უდიდესი ამოცანაა, რომ ეს მოხდეს და ვიმუშაოთ იმაზე, რომ უკრაინის უსაფრთხოება უზრუნველყოფილი იყოს და არავინ შეუქმნას მას საფრთხე. მნიშვნელოვანი ალიანსის მოკავშირეებმა ვიმუშაოთ ერთად, რათა წინაღუდგეთ ქვეყანას, რომელიც ემუქრება უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას. ამას არ შევეგუებით. 2008 წლის დაპირება უკრაინისთვის და საქართველოსთვის არის გამეორებული ყველა დეკლარაციაში, რომელიც ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა 2008 წლის შემდეგ მიიღო მინისტერიალებზე თუ სამიტებზე. ბოლოს ამ თემაზე იყო საუბარი რიგაში, როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბნენ და კიდევ ერთხელ თქვეს, რომ ეს პირობა არის ის, რაც არასდროს დაირღვევა. რუსეთის მიმართ მოწოდებები არამარტო ნატოდან ისმის ბრიუსელიდან, არამედ ევროკომისიიდან
მისი დანაც ეს იყო გერმანიის ახალი კანცლერის პირველი ვიზიტი ბელგიაში შეხვდა ის ევროკომისიის პრეზიდენტს და ევროკომისიის პრეზიდენტმა ახალ კანცლერთან შეხვედრის შემდეგ პირველივე კომენტარი სწორედ რუსეთზე გააკეთა Das Russland deeskaliert Deeskalatsia kusurs, kusurs rom qovelgvari agresia shetqvidos mezoblebis sinaagmdeg. Sinaagmdeg shemtkhovashi Evrokavshiris sanktsiebis gazrierebas sheetsdeba da sva zomebs miigebs ekonomikur da finansur sektorshi chvens partnyorebtan shetakhmebit. Rusettan kargi urtiertoba gvinda, magram es pirvel rikshi damokidebulia imaze tu rogor moikseva Ruseti. Ruseti mezoblebis mimart mukharis pozitsias ikavebs da Evropis usaptkhoebas dzirsutkhris. Velodebit rom Ruseti khels sheuqobs deeskalatsias Ceea ce mă debeps mezoblebis țineagmdeg tuki ikneba agresia, ikneba pasuhit. Საერთაშორისო საზოგადოება არის ერთიანი მოწოდებებში ისინი ამბობენ რომ აუცილებელია რუსეთმა გადადგას დესკალაციისკენ ნაბიჯები დაუბრუნდეს საერთაშორისო ნორმებს და პრინციპებს და დიპლომატიას პატივისცეს მეზობელი სახელმწიფოების ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა კი აღნიშნა რომ არანაირი კავშირი ნატოს დაპირებას მომავალი წევრობის შესახებ არ აქვს იმ მუქარასთან რომელიც ისმის მოსკოვიდან ვინაიდან 2014 წელს როდესაც რუსეთმა მოახდინა ყირიმის ანექსია, მაშინ ქვეყანას არ ჰქონდა მიზნად დასახული ნატოში გაწევრიანება და ეს გადაწყვეტილება კონსტიტუციით მხოლოდ 2018 წელს მიიღო. Მადლობა ქეთევან ქარდავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის საგარეო უწყების მიერ 10 დეკემბერს გაკეთებულ განცხადებას პასუხობს 2008 წლის 3 აპრილს ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერებმა ბუქარესტის სამიტზე მიიღეს გადაწყვეტილება რომ საქართველო და უკრაინა გახდნენ ნატოს წევრი. ზემოაღნიშნული წარმოადგენს უაღრესად მნიშვნელოვან კონსენსუსის საფუძველზე მიღებულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას რომელიც ეფუძნება საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპს რომ ყველა სახელმწიფოს აქვს სუვერენული უფლება აირჩიოს საკუთარი საგარეო პოლიტიკური კურსი. Ამასთან ეს გადაწყვეტილება გამომდინარეობს ჩრდილო ატლანტიკური ხელშეკრულების მეათე მუხლიდან, რომლის თანახმადაც ნატოს წევრი შეიძლება გახდეს ნებისმიერი ევროპული ქვეყანა, რომელიც გაიზიარებს ხელშეკრულებით გათვალისწინებულ პრინციპებს და წვლილს შეიტანს ჩრდილო ატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაში. ნატოში გაწევრიანება წარმოადგენს საქართველოს სუვერენულ გადაწყვეტილებას, რომელიც დაფუძნებულია საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ურყევნებაზე. აღნიშნული მიზანი ასახულია საქართველოს კონსტიტუციაში. აღსანიშნავია, რომ ბუქარესტის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილება გამეორებული იქნა 2008 წლის შემდგომ გამართულ ნატოს ყველა სამიტზე. 2021 წელს ბრიუსელში ნატოს სამიტზე მიღებული კომუნიკე კი ხაზს უსვამს, რომ მოკავშირეები დაუშვებლად მიიჩნევენ ქვეყნის საგარეო პრიორიტეტების განსაზღვრაში ნებისმიერი მესამე მხარის ჩარევას. Ყოველივე ზემოაღნიშნულის გათვალისწინებით საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის მიუღებელია მესამე მხარის მიერ ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილების გადახედვასთან დაკავშირებით გაკეთებული ნებისმიერი განცხადება, რაც ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპებსა და ნორმებს. ამასთანავე ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ევროპული და ევროატლანტიკური უსაფრთხოების არქიტექტურის მთავარ გამოწვევას დღესდღეობით წარმოადგენს სწორედ რუსეთის ფედერაციის ქმედებები, რომელიც გამოიხატება მეზობელი სუვერენული ქვეყნების ტერიტორიების ოკუპაციასა და ანექსიაში საერთაშორისო სამართლის ძირითადი პრინციპების უგულებელყოფაში და მის მიერვე ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობაში, წერია საქართველოს საგარეო უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Ევროკავშირში მომავალი გაწევრიანება დაახლოება საბოლოო მიზანთან. აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის მონაწილე ქვეყნებისთვის წლის მთავარი ღონისძიება 15 დეკემბერს გაიმართება. Pandemiis da დაწესებული შეზღუდვების მიუხედავად ევროპული საბჭოსა და ევროკომისიის პრეზიდენტების მასპინძლობით სამიტს ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი დაესწრება. Დისკუსიების ფარგლებში იქნება შესაძლებლობა, რომ ევროკავშირის ლიდერებთან ერთად ქართულმა მხარემაც ისაუბროს იმ გამოწვევებზე, რომელიც არის ევროპაში ზოგადად დაწყებული უსაფრთხოების გამოწვევებით, დამთავრებული რა თქმა უნდა პანდემიით და ეკონომიკური გაჯანსაღების პროცესით, მაგრამ ამავდროულად საუბარი შედგეს იმ შესაძლებლობებზე, რომლებიც დაეხმარება ევროპას, ევროკავშირს, ჩვენ, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპელ
მეზობლებს, იმისათვის რომ მოხდეს კეთილდღეობის კიდევ უფრო განვითარება და ეკონომიკური გაძლიერება. Საპარლამენტო უმრავლესობა ამერიკის შეერთებულ შტატებში შეხვედრებს მართავს. ქართული ოცნების დელეგაციამ ვიზიტის ფარგლებში კონგრესის წარმომადგენელთა პალატისა და სახელმწიფო დეპარტამენტში კოლეგების ნაწილთან აუდიენცია უკვე გამართა. კანონმდებლებს შორის განხილული იქნა საქართველოს უსაფრთხოების გამოწვევები და რეგიონში არსებული ვითარება, ასევე თავდაცვისა და უსაფრთხოების განვითარება. ჩვენ ყველა საუბარში ძალიან კაფიოთ გავუსვით ხაზი რეგიონში არსებული ვითარებიდან, მომენტებული საფრთხეებიდან გამომდინარე, რუსული აგრესიის შესაკავებლად ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო წარმომადგენლობის გაზრდის აუცილებლობა, საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებას, გაზრდილი საგარეო სამხედრო დაფინანსებით, უახლესი თანამედროვე მაღალტექნოლოგიური შეიარაღების მოწოდებით, ისევე როგორც ჩვენი ქვეყნის ტოტალური თავდაცვის და წინააღმდეგობის გაწევის შესაძლებლობების გაძლიერებით. Რა თქმა უნდა, კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის შავი ზღვის უსაფრთხოებისთვის, რომელიც წარმოადგენს ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოების წინახას, საქართველოს ნატოში ინტეგრაციის შესახებ გადაწყვეტილების დაჩქარება, იმდენად რამდენადაც საქართველოს შესწევს უნარი შეიტანოს ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაში. ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე და უმრავლესობის წევრები საქართველოში ვიზიტით მყოფ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის წევრებს შეხვდნენ. მხარეებმა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, განხორციელებულ დემოკრატიულ რეფორმებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. Არის ევროსაბჭოს მონიტორინგის კომიტეტის მომხსენებლების მორიგე ვიზიტი საქართველოში. მათი მიზანია კიდევ ერთხელ შეაფასონ საქართველოში არსებული მდგომარეობა და მომზადონ შესაბამისი მოხსენება. ამისთვის ისინი უთხრობენ ყველა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლებს, ახლა ჰქონდა ჩვენ შეხვედრა მათთან და ბუნებრივია ჩვენი ინფორმაცია გაუზიარეთ მათ ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება საქართველოში შიდა პოლიტიკური პროცესების განვითარებას. შევეხეთ აბსოლუტურად ყველა აქტუალურ თემას. საკმაოდ ხანგრძლივი შეხვედრა ჰქონდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის ჯგუფთან და დელეგაციასთან, სადაც ვისაუბრეთ შიდა პოლიტიკურ საკითხებზე, ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე, რეფორმებზე, რომელიც ჩვენი ხელისუფლების პირობებში საზოგადოებასთან ერთად გატარდა. რასაკვირველია, შევეხეთ ყველა მნიშვნელოვან საკითხს და ჩვენ მივაწოდეთ მათ ის ინფორმაცია და არგუმენტები, რომელიც მიგვაჩნია, რომ საფუძვლიანია და რეალობას ასახავს. Საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა დემოკრატიის ვირტუალურ სამიცდეს სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ წამოიწყებს ინკლუზიურ პროცესს საუბარს ეროვნული მასშტაბით, რომელშიც ჩართული იქნება მთელი საზოგადოება. პრეზიდენტის განცხადებას შეფასებები მოჰყვა მართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ინიციატივა მნიშვნელოვანია, თუმცა შერიგებას მათ შორის პოლიტიკაშიც აქვს წინაპირობა. სახელისუფლებო პარტიის ლიდერების თქმით, შერიგებაზე საუბარი მხოლოდ მას შემდეგ იქნება შესაძლებელი, რაც ნაციონალური მოძრაობა ჩადენილ დანაშაულებს აღიარებს და იტყვის, რომ ასეთი პოლიტიკური ძალის ადგილი პოლიტიკაში არ არის. ჩვენ არერთხელ გვითხავს, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, აუცილებელი ქვეყნისთვის, მაგრამ შერიგებას, ну, მათ შორის პოლიტიკაში აქვს თავისი წინაპირობები. და ამის წინაპირობა არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სინანული უნანიება. სამოთვალონ ეს გირგვლიანის საქმე. როგორ ჩააბარა 20% ჩვენ ტერიტორიებზე 20% რუსეთის ფედერაციას. როგორ ხდებოდა ის, რომ 12-12 ადამიანი გვდებოდა ციხეებში მათი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში. როგორ ხდებოდა ადამიანების წამება, გაუბადიორება, არადამიანური მოპყრობა. ჩამოთვალონ ეს დანაშაულები. მერე თქვან, რომ ისინი ინანიებენ ამ დანაშაულებს და მერე თქვან, რომ ამ დანაშაულთა ჩამდენ პოლიტიკოს და პოლიტიკურ პარტიას არ ეკუთვნის პოლიტიკაში დარჩენა. ამას როგორც კი იტყვიან, მას უნდა შევრიგებინა. ბატონი სალომეც ამას გულისხმობდა, რა თქმა უნდა, ნაბიჯები უნდა გადაიდგას. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ პრეზიდენტი ზურაბიშვილი ნამდვილად წარმოადგენს ზეპარტიულ ინსტიტუტს, რასაც ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და ეწინააღმდეგებოდა ოპოზიცია. მას აქვს ზეპარტიული ამოცანები, ზეპარტიული ფუნქციები და როდესაც ის საუბრობს თუნდაც პოლარიზაციის შემცირებაზე და აკეთებს ამ ტიპის განცხადებებს, ეს არის სწორედ მისი ინსტიტუტის ერთ-ერთი მთავარი ამოცანაც. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ
შერიგებას, შერიგება და შეთანხმება ყოველთვის პირველ რიგში ეფუძნება სამართლიანობას, სამართლიანობის პრინციპებს და სანამ ჩვენი მოწინააღმდეგე მხარე ამ შემთხვევაში, რომელიც ხალხის და სახელმწიფოს წინააღმდეგაც გამოდის, ეს არის ნაციონალური მოძრაობა, სამართლიანად არ აღიარებს იმ პოლიტიკურ შეცდომებსა და დანაშაულს, რისთვისაც მართსაჯულების წინაშე წარსკა არაერთი მისი პოლიტიკური ლიდერი, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნება რაიმე შერიგებაზე საუბარი. ახლა კი გავიგოთ, როგორი ეპიდვითარება ქვეყანაში. დღეს საქართველოში COVID-19 კიდევ 3542 ადამიანს დაუდასტურდა. გამოჯანმრთელდა 2234 ვირუს. ბოლო 24 საათში 64 პაციენტის სიცოცხლე შეეწირა. მძიმე ეპიდვითარების ფონზე სპეციალისტები მოსახლეობას კვლავ ვაქცინაციისკენ მოუწოდებენ. ლევან მორჩიაშვილი გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დღეებში წინა კვირებთან შედარებით ნაკლები ადამიანი ინფიცირდება, ეპიდემიური მდგომარეობა მაინც საყურადღებოა. ვითარება სპეციალისტები ასე იმიტომ აფასებენ, რომ COVID დადებითობის მაჩვენებლების დასტაბილურების მიუხედავად მაინც მაღალია მძიმე პაციენტთა და გარდაცვლილთა რაოდენობა. ინფექციონისტები უკვე გადატვირთულ რეანიმაციულ განყოფილებებზე საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ მძიმე პაციენტთა 90%-ზე მეტი აცრელი ვაქცინის არც ერთი დოზით არ არის, რაც ვითარებას კიდევ უფრო ართულებს. Ბევრია პაციენტი, ბევრია მსურველი ჰოსპიტალიზაციის და სამწუხაროდ ბევრს სერიოზულად ესაჭიროებათ ჰოსპიტალიზაცია. აი ეს სიტუაცია ამ დროისთვის ჩვენ კლინიკებში. რეანიმაცია სრულიად გადატვირთულია, არც ერთი თავისუფალი ადგილი რეანიმაციული პაციენტისთვის არ არის. არიან აცრილი პაციენტები, არიან აუცრელი. თუ მძიმდება აცრილიდან ერთი, 9 მძიმდება აუცრელი პაციენტი. აი ეს შემიძლია ვთქვა. ამიტომ რჩება ისევე აცრა, მიღები და დისტანცია. ვიდრე მოქალაქეების ნაწილი ვაქცინაციაზე ჯერ ისე უარს ამბობს, საქართველოს ისევე როგორც მსოფლიო ომიკრონის სწრაფად გავრცელებადი შტამის მოლოდინშია. ქვეყანაში ვირუსის ეს ვერსია ჯერ არ დაფიქსირებულა, თუმცა სამხრეთ აფრიკული შტამი უკვე გამოვლინდა მსოფლიოს 60-მდე ქვეყანაში. მედიკოსები ამ ფონზე იმუნიზაციის პროცესების კიდევ უფრო გააქტიურებასა და ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზების აუცილებლობაზე საუბრობენ. ეპიდვითარების შესახებ ბოლო ცნობები ლევან მორჩიაშვილმა გაგვაცნო. რთული ეპიდვითარება მსოფლიოში COVID ინფიცირებულთა რაოდენობამ 269 მილიონს გადააჭარბა. გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა კი 5.312.000 აღემატება. ინფიცირებულთა მაჩვენებლით პირველ ადგილზე ისევ შეერთებული შტატებია. ინფიცირებულთა სტატიკა მატულობს ევროპაშიც. გასული 24 საათის განმავლობაში დიდ ბრიტანეთსა და გერმანიაში დღიურმა მაჩვენებელმა 58.000 გადააჭარბა. ის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. სოციალურ ქსელში გავრცელებული ფოტო, სადაც თითქოს და ერთაწმინდის უძველეს ტაძარში სასულიერო პირებმა ღუმელი დადგეს და ეკლესიის კედელი დაზიანდა, სიმართლეს არ შეესაბამება. ამის შესახებ მამა შალვა ჯაჯანიძე აცხადებს. მისი თქმით, ფოტო მასალა ძველია და იქამდეა გადაღებული, ვიდრე ტაძარს რესტავრაცია ჩაუტარდებოდა. სასულიერო პირი ამბობს, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ეკლესიის მიმართ ცრუ და ცილის მწამებლური ბრალდებები ვრცელდება. კი ბატონო, გიხდებოდა 2007 წელში ეს სურათები გადაღებული რა. და შეიძლება ამას ტელევიზიაზე გავრცელდა კონკრეტულ ტაძარზე ინფორმაცია, რომ თითქოს იქ არის რაღაცა ფეჩი და დამონტაჟებული და ამ ტაძარი იჭვარტლება, იბოლება, რაც არის ძალიან დიდი ტყუილი. ეს არის ძალიან ძველი სურათი. ამ ტაძარს 10 წელზე მეტია ჩაუტარდა რესტავრაცია, კაპიტალური რესტავრაცია და მსგავსი რამ იქ აღარ არსებობს უკვე მრავალი წელია. და კიდე ერთხელ ვიტყვით იმასაც, რომ ეს ყველაფერი ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. ჩვენ შეგვიძლია ჩავიდეთ და მოვილოცოთ ეს ტაძარი და ვნახავთ, რომ არათუ ფეჩის ტრუბა, არაფერი არ არის მსგავსი ამ ტაძარში, რაც კონკრეტულ ძეგლს აზიანებს და რაღაცა მის იერსახეს აუშენებს. იუსტიციის სამინისტრო საგრანტო პროგრამის ფარგლებში 14 პროექტს ჯამში 257.919 ლარი დააფინანსებს. კონკურსის გამარჯვებულ ორგანიზაციებსა და კერძო პირებთან შესაბამისი ხელშეკრულებები უკვე გაფორმდა. იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ გამარჯვებულებს წარმატება პირადად მიულოცა. საგრანტო პროექტები იუსტიციის სამინისტროს სისტემაში ადამიანის უფლებების გაძლიერების, ინოვაციური სერვისების დანერგვის, მსჯავრდებულთა და ყოფილ პატიმართა რეაბილიტაცია
ინფორმაციას რესოციალიზაციის ხელშეწყობისა და დანაშაულის ეფექტიანი პრევენციის მიმართულებით იუსტიციის სამინისტრო მიმდინარე წლის 30 ივლისს გამოაცხადა. მასში მონაწილეობა 42 ორგანიზაციამ და კერძო პირმა მიიღო. Დღეს საქართველოს იუსტიციის სამინისტროში გაფორმდა საგრანტო ხელშეკრულებები გამოცხადებული კონკურსის ფარგლებში. Ამით დასრულდა კონკურსის ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი. Კერძოდ დაფინანსდა 14 ორგანიზაცია და ფიზიკური პირი. Გასაკვირველია ამ პროექტების განხორციელება ხელშეუწყობს ჩვენ საზოგადოებაში ადამიანის უფლებების დაცვის გაძლიერებას, სხვა დემოკრატიული ღირებულებების განმტკიცებას. Სამინისტრო თავისი აი ამ ინიციატივით ფიქრობ, რომ ადამიანის უფლებების დაცვის ინსტიტუციური განვითარებისა და მხარდაჭერის მიმართულებით მნიშვნელოვან ნაბიჯს დგამს, ვინაიდან არსებობს პროექტები, რომელიც დღეს დაფინანსდა და ეს პროექტები თავისი შედეგებით მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. Იმედის კვირი ჟურნალისტმა ელენე ცინცაძე მონაწილეობა მიიღო ადამი მედია პრიზის კონკურსში. Დაჯილდოების ცერემონიალზე ნომინანტებს ევალებოდათ პროექტის პირდაპირ ეთერში წარდგენა. Იმედი ჟურნალისტი Current Time TV-ს რჩეული გახდა. Ამერიკული ტელეარხი დააფინანსებს ფილმის განვითარების პროცესს, რომელსაც საპროდიუსერო კომპანია 17.07 აწარმოებს. ელენე ცინცაძემ ადამი მედია პრიზზე წარადგინა იმედის კვირის სიუჟეტი დაღესტნელი ტყვეკალი. I would like to congratulate. Bulatsa Elene Tsintsadzes da proektis producer Mariam Bitsadzes jildos miqebas, romelsats chven kreativuli proektis mimartulebit gadavtsemt. Proekti mogvitkhobs tanamedrove monobaze ekheba umnishnolovanes saketxs adamianis uplebebs da vimedovneb rom films autsilebladi khilavs didi auditoria. Es unda nakhos qvela mitumetes rom zgavsi ram shesadzloa nebismiers gadaxtes. Amitom zalyan bedniari var rom Elenem es proekti ganakhortsiela da vimedovnebt rom sakartvelos garda films saertashoriso auditoria ცნახავს. Სიუჟეტი საკმაოდ მოცულობითია, თუმცა ვიფიქრეთ, რომ უფრო მეტი ქონდა სათქმელი, ამიტომაც შევიტანეთ ადამი მედია პრიზზე პროექტი. ეს არის დასაწყისი, მალე მაყურებელი იხილავს დოკუმენტურ ფილმს და რაც მთავარია, ქალი სათქმელს, რომელიც არის იყო ტყვე, რომელსაც ჰქონდა ძალიან ბევრი პრობლემა, აი ამ ქალის სათქმელს ჩვენ მოუყვებით ყველას და ეს ძალიან მახარებს. იდეა წამოვიდა ელენეს გაკეთებული სიუჟეტიდან, რომელიც იმედის კვირაში იყო. Შემდეგ უკვე დაიწყო პროექტის ფორმირება და ჩავერთე თამაში ჩვენ. Მივიღეთ მონაწილეობა ადამის კონკურსში, სადაც მივიღეთ Current Time-ის ჯილდო, რაც მდგომარეობს იმაში, რომ Current Time-ის ტელევიზია, რომელიც ძალიან დიდ პლატფორმას ფარავს ევროპაში და არა მარტო ევროპაში, ამერიკაშიც გაუწევს განვითარების ეტაპზე ფილმს მხარდაჭერას. Თბილისის 22 საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში კინოთეატრ ამირანში ილო ღლონტის ფილმის ჩვენება სახელწოდებით „რატომ ვართ“ ერთად გაიმართა, რომელშიც მამაშვილის ისტორია მოთხრობილი. კინოფესტივალი 5 დეკემბერს გაიხსნა და 12 დეკემბრამდე გაგრძელდება. ფესტივალის საზეიმო დახურვა და დაჯილდოება დღეს შედგება, სადაც გამოვლინდებიან ქართული ფილმების საკონკურსო პროგრამის გამარჯვებულები, რომლებსაც ფესტივალის პრიზი ოქროს პრომეთე გადაეცემათ. Ulei ai xave la paraki mara. Nu, raga se mămgoni cargat miigo. Ma pure belma zan gahare bulivar. Raga se zan cargi raga se gam muhma pure ba kakwe rada. Festival se zan didi mad lobaro. Eset stu dros a ketep se eset festival. Rada zan sa intereso da auzile beli. Raga eset raga se biga ketes. Mămgoni normal urat miigo ma pure belma. Raga se zan mihari emitor. Me Ivane Chemishvili, Tavarulchi da Bebias Marina, deda chemi tamoshu. Zan gamikharda ro kargat miiges film. Festivalza su velodebit kholme ro zan kargi film ikneva da am film zalyan velodebodi. Zalyan saintereso da zalyan kargi filmi iqo. Ar momerideba da vitqvi da qolas urchev ro nakhos. Ansambli Basiani უკვე 20 წელს ითვლის. Თარიღთან დაკავშირებით რუსთაველის ეროვნულ თეატრში ღონისძიება გაიმართა. დამსწრე საზოგადოებას ფილმის სახით წარუდგინეს ანსამბლის 20-წლიანი მოღვაწეობა. Ფილმის დასრულების შემდეგ მაყურებელს ანსამბლის დამაარსებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი დონაძე შეხვდა. ღონისძიებას კულტურის მინისტრი თია წოლუკიანი დაესწრო. Mă unda esis ansamblia romelic ძალიან მაღალ დონეზე და ამაყად ატარებს ქართულ კულტურას არამხოლოდ საქართველოში არამედ
სოფლიო დონეზე და რასაკვირველია ჩვენ კულტურის სამინისტრო ყოველთვის ვართ. Mat gwerdit ase iqo sakhmtsipo bolotslebis manzilze da ase gagzeldeba mat gwerdit goma momavalshi tsi. Tavis akhalgazda asakis miukhedavat martla bermukh ansambletan ertad ansamblebis gwerdit daikavo adgili kartuli simgheris da folkloris olimpiza e sauketis ansamblebis gwerdit dgas da dges pasianis garashe kartuli folklori da zogarzat kartuli sashemsulebo khelovneba znela tsarmosadgenia bulots 80 tslis იუბილეს პასიენმა შეაჯამა თავის განვლილი 20 წელი ძალიან ძვირფასი და იყო სხვადასხვა ღონისძიებები კონცერტის გარდა გაუშვა პატარა ფილმი სადაც ასახულია თქვა ჩვენი რაღაც კონკრეტული მოგზაურობები ის ხალხი ვინც ჩვენზე საუბრობს როგორც საქართველოსა მის ფარგლებს გარეთ საქართველოს პარლამენტის შენობის წინ დედაქალაქის მთავარი საახალწლო ნაძვის ხე აინთო. ნაძვის ხე პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა და თბილისის მერმა კახაკალაძემ ოჯახის წევრებთან ერთად დაანთეს. კახაკალაძემ რუსთაველის გამზირზე შეკრებილებს მიმართა და აღნიშნა, რომ ყველა დიდი სიყვარულით უნდა შეხვდეს 2022 წელს. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით 2021 წელი საკმაოდ რთული წელი იყო, მაგრამ ამავდროულად ეს იყო დიდი გარდატეხის წელი. Ყველას მინდა მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი. Პირველ რიგში მინდა ყველას ჯანმრთელობა უსურვო. Ძალიან რთული წელი იყო 2021 წელი. Და ეს ყველაფერი ცუდი რაც იყო, აუცილებლად უნდა ჩავაბაროთ წარსულს და ახალი შემართებით, ახალი ენერგიით, ძალიან დიდი სიყვარულით. Unda შეუდგეთ ქვეყნის განვითარებას, აღმშენებლობას, რაც შეუქცევადი პროცესია. Ჩვენი ქალაქი ასეთი ლამაზი და საახალწლო განწყობა არის შემოტანილი და მინდა რომ აი რა ვიცი, ყველა თაობის წარმომადგენელს მიულოცო დამდეგი და განსაკუთრებულად ლამაზია ვფიქრობ წელს ჩვენი ქალაქი და კიდევ უფრო ლამაზი იქნება მომდევნო დღეების განმავლობაში. ძალიან მაგარი დღეა ტრადიციულად დედაქალაქის მერმა პრემიერ-მინისტრთან ერთად გახსნა თავარი ნაძვის ხე, ამიტომ გულოცავ ყველას. იცით თქვენ ორი კვირის განმავლობაში იქნება ეს ნაძვის ხე, დაამშვენებთ დედაქალაქს, დაამშვენებთ თავარ ქუჩას და მინდა ყველა მთელ ჩვენს მოსახლეობას სიკეთე, მეტნიერება, ჯანმრთელობა, ყველაფერი კარგი უსურვო. Ასეთი იყო ახალი ამბები 11-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს RTL-ის ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება დროებით.